მათ საბავშვო ბაღების თანამშრომლები დაუკავშირდნენ, რომელთა ინფორმაციით ბაღებში ხელფასები მხოლოდ ხელმძღვანელებს ეზარდებათ, თუმცა მათივე თქმით რამდენიმე თვის წინ ქალაქის ვიცე-მერი ნათია სურგულაძე ხელფასების მომატებას აღმზრდელებს და პედაგოგებს აპირდა. ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ ისინი მერიასა და საკრებულოს ძიძებისა და პედაგოგებისთვის ანაზღაურების გაზრდის თხოვნით უახლოეს მომავალში მიმართავენ. დალი ფუტკარაძე ხელფასის მომატებას გაერთიანების თანამშრომლებისთვისაც ითხოვს, გამგეების ანაზღაურება 200 ლარით მოიმატებს, უფროსი აღმზრდელების კი 60 ლარით. ვინ მიიღო აღნიშნული გადაწყვეტილება და რატომ ვერ მოხვდნენ სიაში ბაღის სხვა თანამშრომლები მასეს მთავარ გამოშვებაში ნახავთ. მხოლოდ დაბალ რგოლებში ვთხოვეთ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი. პირველ რიგში ოფიციალური დოკუმენტი ამისი არ არსებობს, გვაქვს სიტყვიერი შეთანხმება, რომ საბავშვო ბაღის გამგეების და უფროსი აღმზრდელების ხელფასები იზრდება, თუმცა მე ვთვლი, რომ იდენტური ხდება აპარატთან ეს ხელფასები და მათ თვითონ საბავშვო ბაღზე აქვს პასუხისმგებლობა და ჩვენ კიდე აპარატს 26 საბავშვო ბაღზე აქვს პასუხისმგებლობა. მაშინ შესაბამისად დაბალ რგოლებში აუცილებლად პირველ რიგში და აპარატსაც უნდა გაეზარდოს ხელფასი.